ეთერშია ახალი სამზასოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების აქციისთვის მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია. წუხალ დამონტაჟდა სცენა ხმის გამაძლიერებლები და ასევე დიდი ეკრანები იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც უშუალო დავით აღმაშენებლის მოედანთან მისვლას ვერ მოახერხებენ. მოედანამდე მისასვლელად კონკრეტული წერტილებიდან მსვლელობები არ მოეწყობა. ადგილობრივი მცხოვრებლები პირდაპირ მოედანზე შეიტრიბებიან. თუმცა მათ ორგანიზებული კოლონის სახით 6 საათისთვის შეემატება რეგიონებიდან წამოსული მოსახლეობა. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქუთაისს და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩ ჩვენ ბოლო ინფორმაციით ნოდარ გამარჯობა. რა ვითარებაა ქუთაისში, როგორია სამზადისი? დიახსოფო, როგორც შენ უკვე აღნიშნე, ქართული ოცნება იმერეთში საარჩევნო კამპანია სწორედ აქ აღმაშენებლის გამზირიდან იწყებს. აქ უკვე, როგორც შენ თქვი, დამონტაჟებულია მთელ გამზირზე ხმის გამაძლიერებლები, ასევე უკვე დასრულებულია სცენის მონტაჟი და აქ უკვე ელოდებიან იმ კოლონებს, რომლებიც 11 რაიონიდან მოემართება აქ ქუთაისისკენ და მათ მოუძღვებათ ლიდერები. საჩხერიდან მომავალ კოლონას, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი და მაანა კობახიძე ჩაუდგება სათავეში. სამტრედიდან მომავალ კოლონას კი კახი კალაძე და თინათინ ხიდა შელი უხემძღვანელებს. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის გვაქვს. დღევანდელ აქციას ასევე აღმაშენებლის გამზირზე აქ დააკვირდებიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, როგორც ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე უცხოეთიდან მოწვეული დამკვირვებლებიც. ეს პრაქტიკულად არის საქართველოს რეგიონში პირველი ასეთი მასშტაბის აქცია, ასეთი ორგანიზების, და აქედან გამომდინარე მისი დატვირთვა არის დიდი, რადგან ამის შემდეგ დაიწყება სწორედ რეგიონებში საბოლოოდ შიშის დამარცხება, რადგან ხალხი დაინახავს, რომ ქართული ოცნების მომხრეები და ამ ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ადამიანები ვართ ძალიან ბევრი. ჩვენ არ ვართ რაღაც ერთი მუჭა ადამიანების. მე თვითონ სამტრედიაში მივდივარ და იქიდან გამოვყვები კოლონას. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ხალხი იქნება აქ დღეს და ქუთაისი საკადრის პასუხს გასცემს საქართველოს ხელისუფლებას, ზუსტად ისე და შეიძლება უკეთაც კი, ვიდრე დედაქალაქი. ჯერჯერობით უცნობია ზუსტი სცენარი, თუ როგორ წარიმართება მოვლენები აქ აღმაშენებლის გამზირზე 6 საათისთვის, მაშინ როცა რაიონებიდან მომავალი 11 რაიონიდან მომავალი კოლონები აქ აღმაშენებლის გამზირზე მოიყრიან თავს. თუმცა რაც გახდა ცნობილი, ერთადერთი ის არის, რომ დღეს აქ შეკრებილ ხალხს, იმერელ ხალხს, ბიძინა ივანიშვილი მიმართავს და თავისი პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს გააცნობს. დიდი მადლობა ნოდარ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან და ქუთაისში რამდენიმე წუთის წინ შევიდა საჩხერიდან და ჭიათურიდან დაძრული კოლონის ახალგაზრდული ფრთის ნაწილი. ჩვენ ამ წუთებში მივიღეთ სალა ქუთაისიდან. შეიძლება ეს არის საჩხერის კოლონის მხოლოდ პირველი ნაწილი, მათ უკან მოყვება 500-მდე ავტომანქანა. ეს ახალგაზრდები მზად არიან, მშვიდობიანად შეუერთდნენ ქუთაისის მანიფესტაციას. ჩვენ შემოგვიერთებიან გზაში ჭიათურის ახალგაზრდები და მიმდივართ ერთად კეთილი მომავლისაკენ. ჩვენი მიზანი გახლავთ, რომ თემა საქართველომ და თემა მსოფლიო პირველ რიგში დაინახოს, რა შეუძლია ამდენი ხალხის ძალას და ეს არის ყველაფერი მშვიდობიანი. და ვითხოვთ, რომ ყველა აბსოლუტურად მთელი საქართველო შემოგვიერთდეს და დადგეს ჩვენს მხარეზე სიმართლის და დამოუკიდებლობის დასაცავად. აქციაზე დასასწრებად იმერეთის რაიონებიდან და ქალაქებიდან ქუთაისისკენ უამრავი ადამიანი დაიძრა. ქართული ოცნების აქციაზე შესაერთებლად სამტრედიიდან უდიდესი კოლონა მიდის, რომელსაც კახი კალაძე მიუძღვება. ასევე დიდი კოლონაა დაძრული საჩხერიდან და ჭიათურიდან. კოალიციის მხარდამჭერები საჩხერიდან ქუთაისისკენ დაახლოებით 500 ავტომობილისგან შემდგარი კოლონით მიდიან. მათ შორისაა ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის 200 წარმომადგენელი, მათ გზად ახალგაზრდული ფრთის წევრები ჭიათურიდანაც შეუერთდნენ. ახალგაზრდების თქმით, ეს მსვლელობა და აქცია მშვიდობი ანი ხასიათისა და მიზნად ისახავს სიმართლის დასაცავად საზოგადოების გაერთიანებას. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ისევ ქუთაისს და ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე. გიორგი, გამარჯობა. როგორი განწყობა აქვთ კოალიციის ლიდერებს?
გამარჯობა სოფო, ჩვენთან ახლა იმყოფება სტუმრად კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური და ამას მიმართავ რამდენიმე კითხვით. ბატონო ზვია, როგორ მიმდინარეობს აქციის მოსამზადებელი პროგრამები თავად მოსახლეობასთან, აი მეცეს ეცნობა. მთელი იმერეთის მასშტაბით, ყველა რაიონში, 12-ვე რაიონში ქართული კოალიციის პოლიტიკური ლიდერები იყვნენ ჩასულები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, ასევე ხელოვნების მუშაკები, ასევე მეცნიერები, საქართველოსთვის საყვარელი ადამიანები და სოფელ ეუბნებოდნენ ყველას, რომ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა არის დღევანდელ დღეს დანიშნული. ამიტომ ესეთი უპრეცედენტო მომზადებაც არ ჩატარებულა არასოდეს იმერეთში და გარწმუნებთ, რომ ეროვნული მოძრაობის დროს არ ყოფილა იმ რაოდენობის ხალხი ქუთაისში შეკრებილი, როგორიც შეიკრიბება დღეს ბიძინა ივანიშვილის მოსასმენად და მის სანახავად. ძალზე მნიშვნელოვანია ის, რომ მიხელ სააკაშვილმა, რომელმაც უკვე ჩათვალა, რომ თბილისში მას აღარაფერი აღარ ესაქმება, დღეს დაინახავს ეს კაცი, რომ დღეს იმერეთშიც, ქუთაისშიც მთლიანად არის მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილის მხარეს და რეგიონებშიც ძალიან მაღალი ნდობა და სიყვარული გააჩნია როგორც ბიძინა ივანიშვილს, ასევე პოლიტიკურ კოალიციას და დღეს ვნახავ ჩვენ ყველანი ამის დადასტურებას, რომ ეს ასეა. თუ არის წინასწარ ცნობილი უფრო რა რაოდენობის ხალხს ეძებს? ძალიან ბევრი. ამ მოედანზე არ დაეტევა. მაშინ ვამბობდი თავისუფლების მოედანზე არ დავეტევით მეთქი და იცინოდნენ ამაზე განსაკუთრებით სახელისუფლებო რაღაც ტელევიზიების წარმომადგენლები. დღეს გეუბნებით, რომ ამ მოედანზე ხალხი არ დაეტევა. სოფო, თავად მანიფესტაცია აქცია დაიწყება დაახლოებით 6 საათისთვის. თან ჩვენ დეტალებს უკვე 6-საათიან ჩართვებში გაგაგებინებთ. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე ქუთაისიდან. ხელისუფლებას ქუთაისის ძალიან ეშინია, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა ტელეკომპანია მაესტროსთან ინტერვიუში. ივანიშვილის თქმით, ხელისუფლება 27 მაისის თბილისის არციით მიხვდა, რომ დაკარგა დედაქალაქი და ეცდებიან მეორე პლაცდარმი ქუთაისი შეინარჩუნონ. მისი თქმით, ხელისუფლება გააფთრებით ცდილობს, რომ ქუთაისის შეკრება არ შედრეს, მისივე თქმით, ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც ქართველ ხალხს სურს და მათ ერთი ახირებული კაცის ნება ვერ შეაჩერებს. მე მინდა ვისარგებლოთ თქვენი თან შეხვედრით დღეს და კიდევ ერთხელ მოუწოდა იმერლებს და ქუთაისლებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ არავის არ დავტოვებთ, ამათ არავითარი ძალა აღარ დარჩათ. ბოლო ამოსუნთქვისთვის ბრძოლობენ, არ შეშინდეთ. ესენი მხოლოდ შიშრებზე აკეთებენ ძალადობას, ახერხებენ ძალადობას. ვინც დაუდგება, ესენი ეცლებიან და ერიდებიან. ფრთის საფუძველზე აკეთებთ ამ ოპტიმისტურ პროგნოზს, იმ როცა თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ ხელისუფლება ყველანაირ ფერკეთს იყენებს და ყველაფერზე არის წამსვლელი, რომ ხელი შეკიშალოთ. მე ვაკეთებ ხალხის განწყობის საფუძველზე და ჩვენი კოალიციის სიძლიერის საფუძველზე. ჩვენ გავძლიერდით დღეს, გაძლიერდა სამოქალაქო სექტორი, გაძლიერდნენ ჩემი აზრით ოპოზიციური ჟურნალისტების და მათ სიმრავლე შეიმჩნევა რეგიონებში თუ გნებავთ. თქვენი მხრივაც, თქვენი ტელევიზიაც, მე ამას კარგად ვადევნებ თვალყურს. და საერთოდ გადამწყვეტი არის ის, რომ ხალხმა გაიგო და გააცნობიერა, რომ შეიძლება დანდობა ჩვენს კოალიციაზე. შიში იყო ერთი ფაქტორი, მაგრამ შეიძლება ამ ბოლოს, რასაც მე ვიყენებ, უფრო მეტ ფაქტორი იყო აი ეს იმის დარწმუნება, რომ შეიძლება ენდონ ახალ ძალას. და ამაში რა თქმა უნდა არის ჩემი როლი, ჩვენი კოალიციის როლი, ხალხმა ნახა, რომ ჩვენზე დაყრდნობა შეიძლება, ჩვენი ნდობა შეიძლება და შესაბამისად განწყობა ხალხის არის ისეთი, როგორც უნდა იყოს. და ისინი ეძებენ გამოსავალს ამ მოძალადე ხელისუფლებისგან და ამას ვერავინ აღარ შეაჩერებს. ტყუილია, ამათი მცდელობები სიცრუეა ისევ, მოჩვენებითია, ამიტომ ჩვენ მაგრად დავდგებით, კიდევ ვაჩვენებთ მოხც, იმის შემდგომ კიდევ მოხც ვაჩვენებთ და ამით ყველაფერი ოქტომბრამდე ისე ჩავა, რომ პრაქტიკულად ამათ არავითარი გაძალიანების უფლება აღარ ექნებათ. ეს სულ მალე, აი ეს ქუთაისი ახლა კარგად უნდა ჩავიტანოთ, რასაც ესენიც კარგად ხვდებიან. ქუთაისის საშინლად ეშინიათ, მათ ნახეს, რომ დაკარგეს თბილისი. ახლა ცდილობენ იქნებ როგორმე მეორე პლაცდარმი ქუთაისში შეინარჩუნონ. ესენი არც ქუთაისლებს იცნობენ. თქვენ იცნობთ? რა თქმა უნდა, მე ვიცნობ ქართველებს. მე ადამიანის ხასიათი ვიცი კარგად და განსაკუთრებით კარგად ვიცი ქართველებს და ქუთაისლებს. ეს ჩემი მხარეა, ჩემი იმერეთია და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო კარგად ვიცი. რა თქმა უნდა, ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც ქართულ ხალხს სურს და ყველაფერი იქნება ისე, რომ თავისუფლებისათვის მებრძოლ ხალხს ერთი ახირებული კაცის ნება ვერ შეაჩერებს და შინიც. ქუთაისში დღეს დაგერმელ ქართული ოცნების არციას არ დაესწრება ეკატერინე ხვადელიძე. ბიძინა ივანიშვილის მეუღლემ ამის შესახებ ტელეკომპანია მაესტროს ეთერში განაცხადა და გადაწყვეტილება 27 მაისის შემდეგ ივანიშვილის ოჯახის მიმართ საფრთხის დაზრდით ახსნა. ხვადელიძის განმარტებით 27 მაისმა ეს საფრთხე უფრო ნათლად გამოაჩინა, რადგან ამ დღის მუხტმა ყველას დაანახა, რა დაწყობა არის ხალხში, როგორი სურვილი აქვს საქართველოს მოსახლეობას. მისივე თქმით, ივანიშვილის შესაძლო ლიკვიდაციის ის საფრთხე, რაზეც ვახტანგ კომახიძე საუბრობდა 27 მაისის შემდეგ, უკვე რეალური გახდა.
რა თქმა უნდა, ბიზნეს პოლიტიკაში შემოსვლა ეს იყო საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენი ოჯახისთვის მთლიანად. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, დისკუსიაც ჰქონდა და კამათიც იყო, იმიტომ რომ არსებობდა საფრთხე და ამას კარგად გრძნობდით. ბიძინა განსაკუთრებით, იმიტომ რომ კარგად იცნობს ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს და იცის რა ზე არიან ესენი წამსვლელები, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ ეს ძალიან დიდი ნაფიქრი იყო და ბევრი ემოციები დაიხარჯა მანამდე, სანამ ამ ნაბიჯს გადავდგავდით. ეხლაც 27 მაისმა ეს სიტუაცია უფრო ნათლად გამოაჩინა. თუ 27 მაისამდე არ არსებობდა იმის საფრთხე, რომ შეიძლება რამე მომხდარიყო, 27 მაისის მუხტმა ყველას დაანახა თუ რა განწყობა არის ხალხში, როგორი სურვილი აქვს ჩვენ საქართველოში მცხოვრებ მოსახლეობას და შესაბამისად საფრთხეც გაიზარდა. თუნდაც აი ბატონი კომახიძე რასაც ამბობდა, თუ ეს ჩვენ გაცნობიერებული ქონდა მანამდე 27 მაისის შემდეგ, ეს უკვე რეალური გახდა ეს საფრთხე. და აქედან გამომდინარე 10 ივნისს მე უკვე ქუთაისში აღარ ვიქნები, ეს მხოლოდ და მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ემოციური თემა ეს ერთი, მინდა თქვა და ცოტა მიჭირს ამაზე ესე საუბარი, ესე სუბუქად რო თქვა, მაგრამ თუ ღმერთმა არ ქნა და ბიძინამ ვერ განაგძო თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა, მაშინ მე ვიტვირთებ და მე გავაგრძელებ. ამიტომ უკვე ჩვენი ერთად ყოფნა აღარ არის ასურველი. ანუ ასეთი სერიოზული აქვს ბატონო ეკა ეს საფრთხე? მე მგონი ეს ყველა კარგად ხედავს, რომ ეს ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ 27 მაისმა ამთავრობას კარგად დაანახა ხალხის განწყობა. ეს არ იყო მხოლოდ ის რაოდენობაზე დამოკიდებული, არ აქვს მნიშვნელობა ვინ რამდენს იტყვის, რამდენი იყო გემოსული. ჩვენი ყველა მდგომარეობა კარგად დავინახეთ თუ რა ძალა ვართ, რამდენი ვართ, რა შეგვიძლია და შესაბამისად ეს ხო თავრობამაც დაინახა. მაგათმა კარგად ნახეს, რომ უკვე პროცესი გარდაუვალია. რაც არ უნდა გააკეთონ, უკვე ეს პროცესი აღარ შეჩერდება. და შესაბამისად მაქსიმალურად მოინდომებენ ლიდერის, ასე ვთქვათ, ხელისშეშლას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დღეს ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების აქციას დააკვირდებიან. დაკვირვებას ორგანიზაციები წინასაარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში განახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებული საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციის უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. კუშინ მთელი დღის განმავლობაში მოდულის შენობაში ქართული ოცნების მხარდამჭერების დაკითხვა მიმდინარეობდა. აქტივისტები მოდულის შენობაში დილიდან ღამის 11 საათამდე იმყოფებოდნენ. დაკითხვაზე ყველა მათგანი ახსნა განმარტების გარეშე წაიყვანეს. მათ შორის იყო ქართული ოცნების წევრი ჭიათურიდზე, რომელიც სტრუქტურაში პირდაპირ ინფექციური საავადმყოფოდან მიიყვანეს. როგორც მხარდამჭერები აცხადებენ, დაკითხვაზე მათ ქართულ ოცნებასთან და ფონდ ქომართან ურთიერთობის შესახებ ეკითხებოდნენ. მათი უმრავლესობა ფონდ ქომართში დარეგისტრირებულია. ადვოკატები მომხდარს ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა და ოცნებაში ვარ გაწევრიანებული ვაკის ოფისში. გავწევრიანდი, ერთი ორი კვირა მეტი არ არის. აქციაზეც ვიყავი და ამათ უთხარი კიდე წავალ მეთქი. არანაირი დახმარება არც ხელფასის სახით არ ამიღია. მეკითხებოდნენ თუ რა საერთო მქონდა კომაქტთან, ამ იმასთან, ფონდ კომაქტთან. ხო და მეც ვთქარი, რომ უბრალოდ ტელევიზორში ვნახე რეკლამა, გავიდა რეკლამა, რომ არის რაღაც სახის დახმარებები და მივედი და იმასკენი შევავსე მეთქი და ჩავაბარე საბუთები და რა სახის დახმარებები და მე პირადად მეთქი მინდოდა ჩემეუღლიარ პოლიტპატიმარი ზაზა კობახიძე და უბრალოდ მინდოდა რაღაც იურიდიული დახმარება გაეწია. ამიხდება მათზეც და იმ პირებზეც, სხვა პირებზეც, რომლებიც არ არიან აქტიურად ან რამე დაშინებია, თორემ ეკითხებოდნენ უბრალოდ ზოგადად ვინმე რამე ხო არ დაკვირდა და რამე არავითარი კონკრეტული არც კითხვა და არც შესაბამისად პასუხი არ ყოფილა.
ახალგაზრდა ევრის ასოციაცია პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებაში, რომელიც მან რესტორან სენატში ლიბერტი ბანკის თანამშრომლებთან შეხვედრის დროს დააკეთა, კანონდარღვევის ნიშნებს ხედავს. რესტორან სენატში უმრავლესობის ლიდერებისა და ლიბერტი ბანკის თანამშრომლების შეხვედრის დროს პარლამენტის თავმჯდომარემ განცხადება დააკეთა. დავით ბაქრაძის თქმით, თუ კონტროლის პალატა პოტენციური ამომრჩევლისთვის ფურშეტით გამასპინძლებას მათ მოსყიდვად ჩათვლის, რამოდის რომ ნაციონალები ხუთ მარტად დაჯარიმდებიან. საუბარია ხუთ ალა ფურშეტზე. ამის წარმოთქმის შემდეგ კი ბაქრაძემ შეტრებილებს უთხრა, რომ მომავალ ფურშეტზე ახლობლების წამოყვანაც შეუძლიათ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კონტროლის პალატას მიმართავს შეისწავლოს განცხადებაში მოყვანილი ფაქტი და მოახდინოს რეაგირება. ამომრჩევლისათვის პირდაპირ ან არაპირდაპირ აიმე სახის მომსახურების შეთავაზება და მით უმეტეს გაწევა სწორედ კანონდარღვევას წარმოადგენს. და აქ შესაძლებელია არსებობდეს სისხლის სამართლის კოდექსის 164 პრიმა მუხლის მოთხოვნების დარღვევა, რომელსაც ჰქვია ამორჩევლის მოსყიდვა. ამ მუხლში, სისხლის სამართლის კოდექსის ამ მუხლში მითითებულია, რომ პოლიტიკური მიზნით ამომრჩევლისათვის გარკვეული მომსახურების შეთავაზება ან გაწევა სწორედ უსასყიდლოდ წარმოადგენს ამომრჩევლის მოსყიდვას. ბატონი პარლამენტის თავმჯდომარის ფრაზაში გამოსჭიოდა, რომ მას საერთოდ არ ადარდებს ის, თუ რას ფიქრობს საზოგადოება იმის შესახებ, თქვათ, მისი ოპონენტი, პოლიტიკური ცენტრი როგორ ხარჯავს თანხას, ან თქვათ, სახელმწიფო პარტია როგორ ხარჯავს თანხას, და ეს იყო ძალიან შემაწუხებელი პირადად ჩემთვის. მეორეც ვიტყვი, რომ ამ ფრაზაში გამოსჭიოდა აი ეს ძალის პოლიტიკა, რომელიც ახასიათებს ნაციონალურ მოძრაობას განსაკუთრებით ბოლო წლებში. ჭავჭავაძის 60 ნომერში ყოფილ წყალთა მეურნეობის ინსტიტუტთან გამწვანების სამსახურის თანამშრომლებმა ხეების მოჭრა დაიწყო. თბილისის მერის მოადრილის განცხადებით, ჭავჭავაძეზე გამწვანების სამსახური ხეებს მხოლოდ ბელავს. შენობა, რომელიც ჩეპესე კოლოსის დაკვეთით რესტავრირდება, მომავალში სავაჭრო ცენტრის ფუნქციაში ასრულებს. მანამდე კი ტერიტორიიდან, რომელიც ამ უბნელების დასვენების ადგილი იყო, დილიდან მოჭრილი ხეების დატანა დაიწყეს. რა თქმა უნდა, ცუდია, ხო, მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე და ძალიან კარგი ბაღი იყო აქ, ყოველთვის შემოვდიოდით ხოლმე და რა გითხრა. უშუალო კორუფციული დაინტერესებით იჩეხება 10ჯერ მეტი ტყე, 10ჯერ მეტი ბაღი, 10ჯერ მეტი პარკი თბილისის ტერიტორიაზე და ამეთი უდიდესი ზიანი ადგება არამხოლოდ ჩვენს სულს, არამედ ჩვენს ფიზიკურ არსებობას. ვიდეიდან ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სიმსივნური დაავადების მაჩვენებლის მატებისა ქალაქში არის სწორედ ბაღბარკების შეხვა, ისეთი მოვლენები როგორც ამ შემთხვევაში არის სახეზე. ბათუმელი ზიული მემიაძის ოჯახის წევრები პროკურატურას მის უკანონო დაპატიმრებაში ადანაშაულებენ. ისინი ამბობენ, რომ მემიაძე შვილის ვალების გამო დააპატიმრეს. მას ბრალდებდა შვილთან რომან ლომინაძესთან ერთად რელა შარაძის კუთვნილი თანხის თაღლითურად მითვისება. პატიმრის მეუღლის დონარ ლომინაძის განცხადებით ოჯახმა მოსარჩელეს ვალის სრულად რა დაუხადა, თუმცა საქმეში ახალი მოსარჩელეები გამოჩდნენ. ზიული მემიაძეს შვილ სასამართლომ 14 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა უკვე მეუსაჯა. დედის სასამართლო პროცესი კი ხვალ გაიმართება. თუკი ბათუმის რაიონულმა პროკურატურამ გადაწყვიტა, რომ ესა თუ ის პიროვნება დამნაშავე ამა თუ იმ დანაშაულის ჩადენაში, იქ არავითარი მტკიცებულება და არავითარი არგუმენტი უკვე ამ პიროვნებას აღარ შველის. ასეთი დირექტივა არის წამოსული საქართველოს იუსტიციის სამინისტროდან და საქართველოს მთავარი პროკურატურიდან. ახსნა მოვიდა, რომ შარაძე გელას თუ დააკმაყოფილებ, ესე იგი, ზიული მემიაძე საახალწოდ გაგატანს სახლში. ხოდა მთელი სამეგობრო სანათესავოს ველას ამ ორი დღის განმავლობაში გელა შარაძეს გადაუხადე ეს თან. და მაინც არაფერი შეღავათი არ გამიკეთეს, პირდაპირ წაიყვანეს. ეთერში ახალი 24-ში მიმდინარე მოვლენები. საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. არჩევნო უბნები დილის 8 საათზე დაიხსნა. წინასწარი გამოკითხვის მიხედვით არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტის პარტია სოციალისტები და მისი მოკავშირეები გაიმარჯვებენ. ეროვნული ასამბლეის 577 ადრილისთვის 6000-ზე მეტი კანდიდატი იბრძვის. არჩევნებში 40 მილიონზე მეტი მოქალაქე მონაწილეობს. კანონმდებლობა უნდა გადაწყვიტონ, თუ ვინ გახდება პრემიერ-მინისტრი. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუ როგორი იქნება ახალი პარლამენტი და რა კანონებს მიიღებენ დეპუტატები მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ესპანეთი დახმარებას ითხოვს ოფიციალურმა მადრიდმა ევროკავშირის საბანკო სისტემის გადასარჩენად მიმართა. ბრიუსელში გამართული დებატების შემდეგ კავშირის ლიდერებმა შეთანხმებას მიაღწიეს. კრიზისის დასაცლებლად ესპანეთი 100 მილიარდ ევროს მიიღებს, რომელიც საბანკო სექტორს მოხმარდება. მსგავსი დახმარება საბერძნეთმა, პორტუგალიამ და ირლანდიამ უკვე მიიღო. დახმარების გამოყოფის
მიუხედავად ესპანელთა ნაწილი მაინც უკმაყოფილოა. ეს კატასტროფაა. პოლიტიკოსები ქვეყანას ხუბავენ. ჩვენ გვატყუებენ. ვერ გავიგე რატომ უნდა მიიღონ ბანკებმა 100 მილიარდი, როდესაც პრობლემა არა საბანკო სექტორს, არამედ ესპანეთს და მოქალაქეებსა. ტაჯიკეთში შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოების სამხედრო წვრთნები მიმდინარეობს ანტიტერორისტულ სწავლობაში ტაჯიკეთის, ჩინეთის, ყაზახეთის, ყირგიზეთისა და რუსეთის შეიარაღებული ძალების 2000-ზე მეტი ჯარისკაცი მონაწილეობს. წვრთნები ერთი კვირა არ გრძელდება. სწავლობის მიზანი ტერორიზმის, სეპარატიზმისა და ექსტრემიზმის წინააღმდეგ ერთობლივი ბრძოლა. წვრთნებში არ მონაწილეობს უზბეკეთი, რომელიც შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრია. ორგანიზაციის სახელმწიფოები ტერორიზმის წინააღმდეგ ერთად იბრძვიან. სწავლებაზე სამხედროები ახალ ტაქტიკას დახვეწენ. ეს წვრთნები შორეული მიზნებისთვის არის გაწვილი. ატომური რეაქტორების ხელახალი ამოქმედების წინააღმდეგ იაპონიაში აქციები გრძელდება. დემონსტრანტებმა ტოკიოს თურჩებში მსვლელობა მოაწყვეს. აქციის მონაწილეების განცხადებით ელექტროენერგიის მისაღებად მთავრობა იაფრზებს ეძებს, რაც საბოლოოდ მოსახლეობას ძალიან ძვირი უჯდება. შეტყობილები მთავრობის საფინანსო პოლიტიკითაც უკმაყოფილო არიან. დემონსტრანტების განცხადებით პირველადი მოხმარების სარგნებზე ფასები 10%-ით გაიზარდა, მთავრობა კი გადასახადები გაზარდა. მიანმარში ბუდისტებსა და მულისმებს შორის შეტაკება გრძელდება. შეერაღებული დაპირისპირება ბანგლადეშის საზღვართან მოხდა. ბუდისტებმა ეთნიკური როჰინჯების სოფლები გადაწვეს, რომლებიც მუსლიმანები არიან. რელიგიურ ნიადარზე მომხდარ დაპირისპირებას 1000-მდე ბუდისტისა და მუსლიმანის სიცოცხლე შეეწირა. როჰინგების სახლები დაუწვით. ისინი ჩვენ სოფელთან ახლოს ცხოვრობდნენ და თავს გვესხოდნენ. ამიტომ იძულებული გახდით მათი სოფელი გადაგვეწვეს. კენიაში სამგზავრო ვერტმფრენი ჩამოვარდა. ავიაკატასტროფის შედეგად ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი და კიდევ 4 ადამიანი დაიღუპა. ტრაგედია დედაქალაქ ნაირობის სიახლოვეს მოხდა. ვერტმფრენი მთიან ზონაში ჩამოვარდა. ჯერჯერობით უცნობია კატასტროფის მიზეზები. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, ეთერში მოგვიანებით დავუბრუნდით.